21 წლის პიჭი 3 ქალი და 80 წლამდე მოხუცი. ინტერპოლის მიერ ძებნილთა 99% ეროვნებით ქართველია. ბოლო მონაცემებით ინტერპოლის საძიებო სისტემაში 160 ძებნილი ფიქსირდება. მათგან 63 ადამიანი ეროვნებით ქართველია, 3 მათგანი კი ქალია. ძებნილებს ბრალი ტრაფიკინგში საბუთების გაყალბებასა და საზღვრის უკანონოდ კვეთაში ედებათ. მათგან ყველაზე პატარა 21 წლის ჰამიკ ჰუსეინოვია. ის ხულიგნობისთვის იძებნება. ყველაზე ხანდაზმული კი 79 წლის ასლან აბაშიცია. მას სამსახურებრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენების, თანხების მითვისებისა და გაფლანგვისთვის ეძებენ. 27 შემთხვევაში საქმე მკვლელობას ამ მკვლელობის მცდელობას ეხება. ყველაზე ხშირად ქართველები საზღვრის უკანონოდ კვეთასა და დოკუმენტაციის გაყალბებისთვის იძებნებიან. ინტერპოლის საძიებო სისტემის მიხედვით ძებნილი 63 ადამიანიდან ყველაზე მეტი 28 ქართველი რუსული მხარის მიერ იძებნება. რაც შეეხება უგზო უკლო დაკარგულთა მონაცემებს, ინტერპოლის ვებგვერდზე ეროვნებით ქართველი 18 ადამიანი იძებნება, მათ შორის ყველაზე პატარა 10 წლის დანიელ მუხულიშვილია. გაუჩინარების ადგილი კვიპროსია.